რა მეგობრებო, ვაგრძელებთ ჩვენს წინასაახალწლო გადაცემას. არის 2022 და Viber ჩართვა და ჩვენთან სტუმრად იმყოფება Nikolshow, იგივე Gia Nikoladze. მოგესალმები Gia, როგორ ახარ? კარგად, თავად როგორ გიქნით? ჩვენც კარგად ვართ, ასე მხიარულად პოზიტიურად ვაცილებთ 2021 წელს და ვეგებებით ახალ წელს. როგორია წინასაახალწლო განწყობა, როგორც მივხვდით ახლა შენახლა გზავრობ, ანუ საით მიემართები, რა ხდება და სადაპირებ რომ შეხვდე ახალ წელს? იქნები ახალ წელს და მთელი სიურპრიზებით და ამბებით და აი ნახოთ როგორ ჩაივლის. ესე იგი გურიაში იქნები ახალი წლის ღამეს? იბატონო. როგორი იყო Gia შენთვის 2021 წელი? აი მოკლედ რო შევაჯამოთ ეს წელი. 2020 წელი ერთის ხრივი. 30 არა, 21 იყო. ხო, 2021 წელი ერთის ხრივი იყო. ისეთი როგორიც ყველასთვის, ანუ ნუ პანდემიას გულისხმობ ალბათ. კი ბატონო, ხო, ამდენი მაგარი ადამიანი გარდაგვეცვალა და ჩვეულებრივი ადამიანების ყველა ადამიანი მაგარია, მაგრამ მე საზოგადო მოღვაწეებს ვიცახი, ამდენი ადამიანი დავკარგეთ. რა თქმა უნდა, შინაურები, ახლობლები, ზოგდედაბები, აბაბუა. ძალიან ძიმე იყო მათ მხრიდან, მაგრამ მეორე მხრიდან იყო ის, რომ რაღაც მინიშნებები მივიღე ბუნებისგან. ესე იგი, მე თვითონ 21-იანი ვარ, რა, 21 მარტს ვარ დაბადებული. 21 საუკუნეა. 2021 წელია. და რაღაცნაირად იყავი განწყობილი ამ წლისადმი, რა. რომ რაღაცა უნდა მომხდარიყო და ეხა ეს წელი ჯერ არ დამთავრებულა. და აი ახალ წელს, სანამ ახალი წელი მოვა რაღაც ნახევარი საათით ადრე, კიდე რაღაც დიდ რაღაცებს ველოდები. ანუ რაღაცა სიახლეებს ველოდ გურიაში. ფალობით მოხდება ეს ყველაფერი და მინიშნებები ის მივიღე, რომ გესმით აკუ ჩემ? კი, ისმის. ბატონო? კი ბატონო, ისმის თქვენი ხმა ძალიან კარგად. რაღაც მინიშნებები ის იყო, რომ ესე იგი 12 მაისს ეს არის უწმინდესის მიერ დაარსებული ახალი დღესასწაული, რომელიც აღნიშნავს საქართველოს ღვთისმშობლის წილხვედრია, აი მაგას ზეინობთ. და მაგ დღეს ჩასული ვიყავი ბათუმში და ზღვაში ვეძებდი, ნუ ის აღმოვაჩინე რომ წყალი იოანეს ოსიმე როგორც ამბობს, ორად იყოფა რა, წყალი. წყალში არის ალი. ხო. რომელიც არის უფალისალი. უფალი, წალი, ქალი და ასე შემდეგ. ხო და ვეძებდი მინიშნებებს ზღვაში, რომ ის ალი მინდო და კიდე რომ გამომეწვია. ხო და ის ალი კი დაგვენახა მე და ჩემ დედოფალს. აი ამ წელს ეს მინიშნება მივიღე და კიდე ის მივიღე, რომ 12-ში ჩასული რო ვიყავი ამ მინიშნებების საძებნად, შემოვიდა ლიფტში ქართველი მუსლიმი, თემო ჩემი ძმაკაცია უკვე, და ხელში ეჭირა ორი ნამგალა, ორი ის მერცხალი, რომელზეც სულ ვიძახი, რომ პოემა დამაწერინა, რომელიც მერე მოფრინდა ჩემ ახალსახში რო გადავედი ნაქირავებში, იქ დამისახდა აივანზე და იპარტყა. და ესე იგი ბათუმში ეს ორი ცალი მერცხალი, ეს ნამგალა ხელში ეჭირა, მოკლედ მინიშნება მომცა კიდე რომ სულ გზაზე ვდგავარ და სწორედ გონია რაც მგონია. და კიდე ბევრი აღმოჩენები გავაკეთე, პრავდივცებს მივაგენი, ვიტალი პრავდივცებს, რომელიც კოსმეური ჯარების სარდალია და იმან აღნიშნა, რომ დედამიწასა აქვს ფსიქოსფერო. ფსიქოსფერო არის დედამიწის ტვინი, სადაც ფიქსირდება და გროვდება ყველა ცოცხალი ორგანიზმის აზრები და განცდები. და აი ეს აღმოჩენას გავაკეთე მოკლედ რა.
რო დედამიწა, ესე იგი, რაც მამღერა მე პოემაში, რაც ნამაწერი და მერცხალი. აი, ვიზდები რა, მერცხალი, უფალი, წყალი, ჩალი. ბევრი ბევრი ადგილას პოულობ ალს. ხოდა ეს ის ალია, რომელიც არ წვავს. და რომელიც წყალშია, რომელმაც ქრისტე გააფწინა. ფერი უცვალა, რომელიც ზღვას ამკურივებს, წყალს ამკურივებს. და ასე შემდეგ. ხოდა წელს მქონდა აი ეს აღმოჩენები. მოკლედ საკმაოდ ბევრი აღმოჩენები იყო წელს და როგორც აღნიშნე, ჯერ ეს წელიც არ დასრულებულა და კიდევ ველი, ხო, აი ამ ერთი დღის განმავლობაში. წელ ამბებს ველოდები, ეხლა აი ნახევარ საათში, თუ იმ ერთ საათში სენას დრო ვიდგები და ურიაში. გასაგებია, მე მინდა ბევრი წარმატებები გისურვო. გია, მოდი აქვე არ დაიდარდოს მსმენელებს, ძალიან კარგი იქნებოდა. ჯერ მინდა აღვნიშნო ის, რომ აქ ყოფილიყავი ჩვენთან სტუდიაში და აგვესაუბრა იმ აღმოჩენებზე, რომელიც მოხდა 2021 წელს, თუმცა მოდი ახლა აი ეს მგზავრობის ფონზე სრულიად საქართველოს ემიგრაციას მიულოცე დამდეგი შობა ახალი წელი და ორიოდე სიტყვით რომ გვითხრა იმ სიმღერაზე, რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ. ესე იგი, ბათუმის სიმღერა, კლასიკა, ბათუმის სიმღერა, კლასიკა რომელიც არის და რომელიც დარჩება კლასიკად, ბათუმის კაცკათას, მას ასრულებს დუეტი, ქალი და კაცი. ნუ ზოგადად ბევრი შემსრულებელი წავს, ახლა ბოლოს უკვე ძალიან ბევრმა ჩაწერა კი. ბათუმიდან დუეტი იყო რა, კაცი და კაცი და ამიტომ მეც გადავწყვიტე, რომ ჩემი სიმღერა ბათუმზე დუეტად შევასრულოთ. მართალია თავიდან არ თანხდებოდა ბათუმა, მაგრამ დავითანხმე როგორც იქნა, მოკლედ ავამრე. ხო. დაჟინებული თხოვნით და ეს შეიძლება იყოს მოთხოვნითაც. ისეთი ტემპრი გაგმეთქი, რომ აუცილებლად უნდა იმღერო. და მოკლედ დამთანხდა ბათუმა და აი მაქსიმერა შემოქთავაზე თქვა და ემიგრაციას მიუმართავრო. ესე იგი, ჩვენ დავიწყებთ ახლა, წელს მოხდება ეგა, მოვასწრებთ და დიდ საყოველთაო შერიგებას დავიწყებთ, ოღონდ იმის გარშემო, რომ დედამიწა ყველას დედა ღმერთია. და აი ამ მოკლე ფრაზით მივმართავ ჩვენს ემიგრანტებს და ძირითადად ძიძები არიან და ვთხოვ, რომ ეს დაშაფრას განვაგრძელოთ, იმიტომ რომ ძალიან გვერდში დამიდგენ, მაშინ ძიძებმა დაშაქრეს მთელი მსოფლიო. და ამ ოჯახებში, სადაც მუშაობენ, შეიტანონ ეს ინფორმაცია ბავშვებს, გადასცენ, ასწავლონ, რომ ჩვენ დედამიწა ვიცანით. ეს იყო ერის ფუნქცია, საქართველოდან იწყება მსოფლიო რევოლუცია. საქართველოდან იწყება ინდიგო ევოლუცია. დედამიწა არის ცოცხალი. ცოცხალი. წყალი. ჩვენ წყალის ალი ვიცანით. და ასე შემდეგ. აი ეს ინფორმაცია ძიძებმა ძალიან მთხოვ, რომ გააავრცელონ იმ ოჯახებში, სადაც მუშაობენ, რომ ქართველები ვართ ის ხალხი, რომელსაც ყველას დედა აღმოვაჩინეთ, რომელიც არის ღვთაება და ეს არის ყველას დედა. ჩვენში 70% წყალია. ამ წყალით უკავშირდებით ჩვენ დიდ წყალს, რომელიც დედამიწის, რომელიც დედა ღმერთის ნაწილია. ჩვენ რო გარდავიცვლებით, ჩვენში რაც წყალია, აორთქდება და მე ისევ წყალის სახით შეუერთდება დიდ წყალს. ესე რომ რა ცხოვრებითაც ვიცხოვრეთ, იმ სტრუქტურის წყალი შეუერთდება დიდ წყალს და ახლა გამოიტანეთ დასკვნა უფალის წინაშე, როგორ წარუდგებით. წყალს ინფორმაცია მიაქვს და მოაქვს. წყალი რაც იყო დასაბამიდან, იმდენივე წვეთია. არ მოკლებია არც ერთი წვეთი და არ მომატებია. და აი ესეც რაღაცაზე ცხოვრობს. წყალი გვაერთიანებს უფალთან და წყალის ალი დავიმახსოვრე. დიდი მადლობა. ალი მაგისტრია. დიდი მადლობა, გია, საინტერესო იყო ძალიან ჩვენი ვაიბერ ჩართვა. ბედნიერ მგზავრობას გისურვებთ, ბევრ წარმატებებს გისურვებთ და როგორც მივხვდი, სიმღერა, რომელსაც მოვისმენთ, ეს გახლავთ ნიკოლშოუ და ფატუნა, სიმღერა ბათუმი, ხო მასია? ი ბათუმი. ნახვამდის მოგილოცავ დამდეგ შობა ახალ წელს. ნიკოლშოუ იმყოფებოდა ვაიბერ ჩართვაზე და მოდით გავაჟღეროთ მისი და ფატუნას ერთობლივი სიმღერა სახელწოდებით ბათუმი.